ორი ქურდი. იყო და რა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი მეტად ხელმარჯვე ქურდი. მოუპარავს არაფერს უშვებდა. და თანაც ისე ოსტატურად ქურდობდა, კაცი შვილი ვერაფერს უგებდა. რომ იტყვიან, კაცს თვალიდან ბეწვს ამოაცლისო. სწორედ ასეთი იყო. ერთხელ გზის პირას კაკლის ჭრილში ისვენებდა და კიდევ სად რა მოეპარა იმაზე ფიქრობდა. ამ დროს ერთი კაცი მიუახლოვდა და გამარჯობა უთხრა. გაგიმარჯოს, მიუგო ქურდმა. ვინახარ და ამ საქმის დღეს ჭრილში რასაზი ხარ? კითხა კაცმა. ვინა ვარ და ქურდი ვარ? რისი მოპარვა შეგიძლია? აგერ ხეზე ჩიც ბუდე აქვს და თვითონაც შიგაზის. ისე ამოვაცლი კვერცხებს, რომ ვერ გაიგებს და არ აფრინდება. თუ მაგას მართლა იზამ, მაშინ ვიტყვი, რომ ქვეყნად შენი ბადალი ქურდი არ ყოფილა, უთხრა კაცმა. მაშ კარგი, ახლა მიყურე, უთხრა ქურდმა და ხეზე ჭრილივით უხმაუროდ ათოცდა. შეუყო ხელი ჩიტს, ამოაცალა კვერცხები, ჩაილაგა უბეში და შეუმჩნევლად უკანვე ჩამოცოცდა. ჩიტმა ვერაფერი გაიგო. ამოაცალე კვერცხები? კითხა კაცმა. ერთიც აღარ დაბუტობე, მიუგო ქურდმა. აბა მაშ მაჩვენე, სად გაქვს? ქურდმა ჩაიყო ხელი უბეში, მაგრამ სად გააკვერცხები? მაშინ კაცმა თავისი უბიდან ამოიღო კვერცხები. ქურდს გაუწოდა და სიცილით უთხრა. თხა თხაზე ნაკლები მგელმა შეჭამოსო. მას შევამხანაგდეთ და ერთად ვიქურდოთ, უთხრა ქურდმა. შევამხანაგდეთ, დათანხმდა კაცი. მერე ქურდს კითხა. ახლა ვინ გავწარცვოთ? ვინც ყველაზე მდიდარია, მიუგო ქურდმა. ვინ არის ყველაზე მდიდარი? კითხა კაცმა. ვინა და ხელმწიფე? ხელმწიფის ხაზინაზე სულ თვალი მეჭირა, მაგრამ მარტო კავერ ბეტავდი. ახლა კი რაკი შენს გვერდით მეყოლები, შიში არაფრის ამაქვს. შეეჩვივნენ იმ დღიდან ეს ქურდები ხელმწიფის ხაზინას და კინაღამ განახევრეს. ხელმწიფემ სასახლის ყველა კუთხე კუნჭულში დარაჯები დააყენა და თან სასტიკად გააფრთხილა. თუ კიდევ რამე დაკარგულა სასახლიდან, ცოცხლებს არ გაგიშვებთო. დარაჯებმა მეტი სიფრთხილისთვის სასახლის კარიჭესთან კუპრ წამსმული ხალიჩა დააფინეს. რომ თუ ვინცობაა ვინმე შემოვიდა, ფეხი კუპრით დაესვრება და ქურდს ნაკვალევით მაინც მიაგნებდნენ. მაგრამ ქურდები რის ქურდები იყვნენ, თუ ამ ხრიკს ვერ მიუხვდებოდნენ. კაებთან მისვლისთანავე მიხვდნენ, რაშიც იყო საქმე, და ხრიკს ხრიკითვე უპასუხეს. ერთმა სასახლეს მეორე მხრიდან მოუარა. განგაში ატეხა ქურდები ქურდებიო და სიბნელეში მიიმალა. დარაჯები წამოცვინენ და თავგუდმოგლეჯილები სასახლის უკანა კედლისკენ გაიქცნენ. აბასობაში მეორე ქურდმა კუპწასმული ხალიჩა სადარაჯოს წინ დაფინა. სასახლეში შევარდა, დახვეტა რასაც კი მოერეოდა და შეუმჩნევლად უკანვე გამობრუნდა. გათენდა დილა. ხელმწიფე გამობრძანდა და ნახა, რომ კუპრზე დარაჯების ნაფეხურები დარჩენილიყო. დარაჯები იმავე დღეს ჩამოახრჩობინა, მაგრამ ამით ხაზინას არაფერი ეშველა. ისევ ხან რა იკარგებოდა და ხან რა. ხელმწიფემ ბოლოს გადაწყვიტა თვითონ ედარაჯა ქურდებისთვის და მათ ამოსაჩინად ასეთ ხერხს მიმართა. სასახლის კარიბჭის წინ დიდი ხალიჩა გააშლევინა და ზედ ოქროს ფული მიმოაბნია. დაიბარა მთელი ქალაქი და სასახლის კარიბჭეში შესვლა უბრძანა. ხელმწიფის აზრით, ვინც ფულს დასწვდებოდა ან დაასტერდებოდა, ქურდიც ის იქნებოდა. ქურდებმა ეს ჩანაფიქრით ამოიჩნეს და კვლავ ხერხს მიმართეს. ახლა თვითონ წაისვეს ფეხსაცმლის ძირებზე კუპრი და ისე გაიარეს ხალიჩაზე. კუპრწასმულმა ფეხსაცმელმა მთელი ფული ზედ აიკრო. ხედავს ხელმწიფე, რომ ხალიჩაზე ფული აღარ არის, მაგრამ ვის დააბრალოს? არც ძირზე ვინმე დახრილა და არც თვალი ვინმე გაშტერებია. ხელმწიფე საგონებელში ჩავარდა. რა ქნას, რა მოუხერხოს ამ გათავხედებულ ქურდებს? ვით გადაარჩინოს ხაზინა დაღუპვას? იდარდა, იდარდა და ბოლოს ავად გახდა.
ერთ დღეს ხელმწიფემ მეზობელი ხელმწიფის გამოგზავნილი წერილი და ქალის ლეჩაკი მიიღო. ხელმწიფე წერდა: „ქურდებმა ხაზინა გაგინახევრეს. საუკეთესო დარაჯები ტყუილუბრალოდ დაგახოცვინეს. ოქროს ფულები თვალწინ აგაცალეს და ქურდები ჯერაც ვერ იპოვნია. შენ კაცი კი არა, დედაკაცი ყოფილხარ და ამ ლეჩაკსაც ამიტომ გიგზავნი. დაიხურე და ისე იარეო.“ განზღდა ხელმწიფე ცალკე სირცხვილისა და ცალკე ჯავრისგან. გულზე სულ ცეცხლი მოეკიდა. ავადმყოფობა დაავიწყდა. წამოდგა ლოგინიდან და საჯაროდ გამოაცხადა: „ვინც იმ ხელმწიფის ჯავრს ამუნყრის, თუნდაც თვითონ ის ქურდები იყვნენ, ყველა დანაშაულს ვაპატიებ და კარგადაც დავასაჩუქრებ.“ მაშინ წამოდგნენ ქურდები და მოახსენეს: „დიდებულო ხელმწიფე, ჩვენ ვართ ის ქურდები და იმ ავყია ხელმწიფის ჯავრსაც ჩვენ ამოკვრით. მხოლოდ ერთი ისეთი კიდობანი გაგვაკეთებინეთ, რომ ადამიანი თავისუფლად ჩაეტიოს. მოგვეცით თეთრი სუდარები, ჟღარუნებიანი ჯოხები, კარგი ფეხმარტი ცხენები და დანარჩენი ჩვენ ვიცით. თქვენ მშვიდად დაიძინეთ და იმ ხელმწიფეს ერთ კვირაშივე ქვეყნის მასხარას გავხდით.“ ხელმწიფემ მისცა კურდებს ყველაფერი, რაც მოსთხოვეს და ისინიც გაუდგნენ გზას. მივიდნენ მეზობელი ქვეყნის ხელმწიფის სასახლესთან. ცხენები გარეთ დამალეს, თვითონ კი ბაღში შეიპარნენ. როცა დაღამდა, ყველამ დაიძინა და სასახლე მთლიანად მიყუჩდა, ჩუმა დაიპარნენ აივანზე. მოიხვიეს ზეწრები და ჟღარუნებიანი ჯოხები ააჟღარუნეს. ხელმწიფეს გამოეღვიძა: „გამოიხედა ფანჯარაში და რას ხედავს? აივანში თეთრ სუდარებში გახვეული მოჩვენებები დგანან და ეჟვნებს აჟღარუნებენ.“ ხელმწიფემ გამოახო ფანჯარა და აკანკელებული ხმით ჰკითხა: „ვინ ახართ და რას აკეთებთ?“ „ჩვენ სულთან ხუთავი ანგელოზები ვართ,“ უთხრეს ქურდებმა. „ხმერთმა შენს წასაყვანად გამოგზავნა და მოემზადე. თანაც იცოდე, იმდენი ცოდვა გაქვს ამ ქვეყნად ჩადენილი, რომ შენი სული პირდაპირ ჯოჯოხეთში მოხვდება.“ „არ შეიძლება ცოდვები მოვინანიო და სამოთხეში მოხვდე?“ ჰკითხა გულგახეთქილმა ხელმწიფემ. „შეიძლება, თუ მთელ შენ სიმდიდრეს ისე დაურიგებ ქვრივ ობლებს, რომ შენთვის ერთ გროშსაც არ დაიტოვებ.“ „რაღა უხრად მინდა სიმდიდრე, თუ მე აღარ ვიქნები,“ თქვა ხელმწიფემ. „ხვალევე უკანასკნელ მისხლამდე დავარიგებ.“ „რა კი ასე იზამ, ჩვენ შეგიბრალებთ და ჯოჯოხეთის მაგერ სამოთხეში წაგიყვანთ.“ შეპედნენ ქურდები. მართლაც გათენების თანავე ხელმწიფემ დაიბარა მთელი თავისი საყმო და რაც რა მქონება და ძვირფასეული გააჩნდა, უკლებლივ დაურიგა. მერე გულ ხელ დაკრეფილი დაჯდა გამოცარიელებულ სასახლეში და სულთან ხუთავებს დაუწყოლოდინი. დაღამდა თუ არა, ქურდებმა მოიხვიეს ზეწრები, ავიდნენ აივანზე და ხელმწიფე ისევ ეჟვნების ჟღარუნით გამოიხმეს. ჩამოიყვანეს ძირს, გახადეს ტანსაცმელი, აუხვიეს თვალები და ჩასვეს კიდობანში. თან გააფრთხილეს: „ოღონდ იცოდე, პირდაპირ სამოთხეში რომ მოხვდე, ამისთვის სამი რამეა საჭირო და ეს წესები ზუსტად უნდა აასრულოო. როცა ძაღლივით დავიყეფოთ, შენს კიდობანში დაიყრეფე. კატასავით დავიკნავლოთ, დაიკნავლე. მამალივით დავიყივლოთ, შენს დაიყივლე. გზაზე სამი ბეწვის ხიდი გვაქვს გასავლელი და მათზე სხვანაირად გადავლა არ შეიძლება. კუპრის წყალში ჩავცვივდებითო. მანამდე კი ჩუმათი ჯექი და კრინტი არაფერზე დაძრაო.“ ხელმწიფე, რა თქმა უნდა, ამაზე დათანხმდა. ქურდებმა კიდობანი ცხენს წამოკიდეს. თვითონაც ცხენებზე შესწყდნენ და გამოსწიეს თავისი ხელმწიფისკენ. შეიტანეს კიდობანი სასახლის ეზოში, მოუყარეს ხალხს თავი, მოიწვიეს მესაკრავენი. ხელმწიფეც გამობრძანდა თავისი ამალით. ყველა მოუთმენლად ელის რა მოხდება. ქურდები მივიდნენ კიდობანთან და ძაღლივით დაიყეფეს. დაიყეფა ხელმწიფემაც კიდობანში. მერე კატასავით დაიკნავლეს. და კიდობანში ხელმწიფემაც კნავილი გააბა. ბოლოს მამალივით დაიყივლეს და ხელმწიფემაც ყივილი ატეხა. მერე ქურდებმა მესაკრავეებს საცეკვაო დააკვრევინეს. გახსნეს კიდობანი,
ამოიყვანეს დედი შობილა ხელმწიფე და უთხრეს. აი 64 ეს არის და მიდი ახლა იცეკვე. დაუარა ტიტლიკანა ხელმწიფემ და ჩაბუქნა. ხახმა ხარხარი ატეხა. ხელმწიფე ახლა კი მიხვდა რაც დაემართა. გაიქცა და დარცხვენილი ისევ კიდობანში ჩაჯდა. მაშინ აიღეს ქურდებმა იმისი გამოგზავნილი ქალის ლეჩაკი და დაახურეს. თან დააყოლეს. ჩვენს ხელმწიფეს მარტო ფულს პარავდით. შენ კი თვითონვე მოგიპარეთ და საცხოვრებელით უკანასკნელ გროშამდე დაგინიავეთ. ეს ლეჩაკი შენ უფრო გეკუთნის და მთელი სიცოცხლე უსაყვედუროდ ატარე. ხელმწიფემ შეპირებისამებრ აპატია ქურდებს მთელი დანაშაული. მისცა სახლები, სარჩო სავადებელი და ხაზინის ცვლებად დანიშნა. ქურდებმა დააფასეს ხელმწიფის ნდობა და ისეთი ერთგულება გამოიჩინეს, რომ იმ დღიდან არც სასახლეში და არც ქალაქში ფეტვის მარცვალიც აღარ დაკარგულა. Thank you.